Salam shudobis, Zulfas Hotelba Qurveblebo, Etershia, saavtoro gadatsema, meputqreboda sakartvelo, me misi tsamqvani da avtori Georgi Kepashvili, misaubreb dges, uprosorad gavagzeleb, taplis shesakheb teknikuri reglementis, parametrebis ganxilvas. Chven tsina gadatsemashi gavchevdit, misaubret uprosorad organoliptikaze, ვისაუბრეთ ყვავილის მტვერზე, რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი კვლევის ჩატარება, როდესაც საუბარი არის რომელი თაფთან გვაქვს ჩვენ საქმე, წაბლის, აკაციის, მინდვრის თუ სხვა. ვისაუბრეთ წყლის მასიურ წილზე და რა მნიშვნელობა აქვს მის არსებობას, როდესაც საუბრობთ ნორმებზე და რედუცირებულ შაქრებზე, რომელიც არის შედეგი რთული შაქრის საქაროზის დაშლის მუშაკუტკრების მიერ. დღეს მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდე დიასტაზურ რიცხვს, რომელიც არის ერთ-ერთი ძირითადი მაჩვენებელი. ვისაუბრეთ ჩვენ იმაზე, რომ დიასტაზური რიცხვი შესაძლებელია გამოთვლილ იქნას რამოდენიმე ცხრილის მეშვეობით, რა თქმა უნდა არსებობს სხვადასხვა მეთოდები, რადგანაც ჩვენ ვსაუბრობ მაგალითად შადეს ცხრილზე ან გოთიეს ცხრილზე, ეს არის სხვადასხვა მეთოდი და ციფრების განსხვავდება. Მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, რომელი მეთოდიც არ უნდა იყოს გამოკვლეული, ის უნდა იყოს ეს ციფრი შესაბამისობაში იმ სტანდარტებთან, რომლებიც მოქმედებს ჩვენს ქვეყანაში ან სხვა ქვეყნებში. დიასტაზური რიცხვი მნიშვნელოვანი მაჩვენებელია, რამე თუ ის განსაზღვრავს თაფლის აქტივობას. Რაც უფრო მაღალია დიასტაზური რიცხვი, მით უფრო ხარისხიანია ის პროდუქტი, რომელსაც ჰქვია თაფლი. Ნატურალური თაფლი შეიცავს სხვადასხვა ფერმენტებს, რომლებიც გამოიმუშავება ფუტკრის ნერწყში ქვედა ყბაზე განლაგებული ჯირკვლების მეშვეობით. Ჩვენ უკვე ერთხელ ვისაუბრეთ ამ თემაზე, როდესაც ვამბობდით, რომ ის ამ ჯირკვლების მეშვეობით გამოყვანს ინსულინის მაგვარ ნივთიერებას, რომელსაც ისურვებს იმ ნექტარში, რომელიც მოიტანა მისმა კოლეგამ მუშა ფუტკარმა. რამოდენიმეჯერ გადაურევს ის და შემდეგ ის ჩაასხავს ამ ფიჭაში. ეს ბიოლოგიური კატალიზატორია, რომლებიც ხელს უწყობენ ნივთიერებათა ცვლის პროცესებს ჩვენს ორგანიზმში. ისინი დიდ როლს თამაშობენ თაფლის წარმოქმნის პროცესებში. ყვავილის ნექტრის თაფლის ძირითადი ფერმენტია გლუკოზოოქსილაზა, ინვერტაზა და ამილაზა. Თუ ამ ფერმენტების ოდენობა თაფლში, როგორც კვლევის საგანში, აღმოჩნდება ნაკლები, ვიდრე მიღებულია, დაწესებულია ოდენობა, ის შესაძლებელია ჩაითვალოს ფალსიფიცირებულად, ან და შესაძლებელია ვივარაუდოთ, რომ აქ ადგილი ჰქონდა არასათანადო ჭურჭელში და არასათანადო წესების დაცვით, არასათანადოდ შენახვის პროცესში. გლუკოოქსიდაზა სხვა კომპონენტთან ურთიერთქმედებით შლიან გლუკოზას, რის შედეგად წარმოიქმნება წყალბადის ნახშირორჟანგი, რომელიც იცავს მომავალ თაფს სხვადასხვა სახეობის ობისგან, ის იცავს მავნე ბაქტერიებისგან და მიკრობებისგან. დარჩენილი გლუკონის
Mjava, mokmedeps taplis mjavianobaze, da sabolot gansazvos mis gemonur tvisebeps. Ჩვენ გავჩერდებით, როდესაც მივალთ იმ პარამეტრამდე, რასაც ქვია საერთო მჟავიანობა თაფლში და ამაზე არის საუბარი, რომელიც პირდაპირ კავშირში ხდება ის წყლის მასიური წყლის არსებობასთან, ოდენობასთან თაფლში. Მეორე ფერმენტი, რომელიც ჩვენ დავასახელეთ, ეს არის ინვერტაზა. Ის შლის საქაროზას და საქაროზა, ასე ვთქვათ, წარმოადგენს რთულ შაქარს, ხოლო საქაროზის დაშლის შედეგად მიღებული გლუკოზა და ფრუქტოზა წარმოადგენენ მარტივ შაქრებს. Ზუსტად ეს საქაროზა იშლება მარტივ შაქრებად, რომელიც მათი საერთო ოდენობა, მას სხვანაირად, ასე ვთქვათ, მოხსენიებულია ზოგიერთ სტანდარტში, როგორც რედუცირებული შაქრები, მარტივი შაქრები და მისი ოდენობა განსაზღვრავს ისევ და ისევ თაფლის ხარის. Თუ რამდენად შესაბამისობაში არის ჯამი ამ რედუცირებული შაქრებისა, სხვადასხვა თაფლში არის სხვადასხვა ციფრი. მაგალითად, აკაციის თაფლში იქ არის ნაკლები, სტანდარტი განსაზღვრავს, რომ თუ არ ცდები 75 ერთეულზე ნაკლები არ უნდა იყოს. ეს რედუცირებული შაქრების ჯამი. ხოლო სხვა თაფლში, როგორიც არის მაგალითად მინდვრის თაფლი, იქ, ასე ვთქვათ, 85 ერთეულზე ნაკლები არ უნდა იყოს. ამილაზა წარმოადგენს, როგორც მოგახსენეთ, ფერმენტს, ის შლის კრახმას და გარდაქმნის მელტოზად. ამ ფერმენტის აქტივობას კი განსხვავდება დიასტაზური რიცხვი. Რა არის დიასტაზური რიცხვი? ყველა თაფლი დამუშავებული, დაფასოვებული სხვადასხვა სახეობის ჭურჭელში და სათანადოდ შენახული შეიცავს ფერმენტების დიდ რაოდენობას. ერთ-ერთ მნიშვნელოვან კატალიზატორს კი წარმოადგენს ფერმენტი დიასტაზა. ეს ნივთიერება მოქმედებს კრახმალის დაშლაზე, რომელიც მნიშვნელოვანი არის ქიმიური პროცესების მიმდინარეობის დროს, უბრალოდ რომელიც მიმდინარეობს თაფლის წარმოქმნის, შემდეგ მისი შენახვის პროცესებში. დიასტაზური რისკი არის ძირითადი მაჩვენებელი თაფლის, როგორც მოგახსენეთ, ნატურალობისა. რაც უფრო მაღალია დიასტაზური რიცხვი, მით უფრო ხარისხიანი და სასარგებლო არის თაფლი. მინდა შეგახსენოთ, რომ საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, დამკვიდრებული არის სხვადასხვა წესები თაფლის, ასე ვთქვათ, ექსპრეს კვლევისა, თუ როგორ დავარქვა, მე მიჭირს. Ანუ ზოგი იძახის, რომ თაფლი უნდა, ასე ვთქვათ, როდესაც კოუზით ამოიღებ ჭურჭლიდან არ უნდა წყდებოდეს, ზოგი იძახის, რომ ხელის გულზე უნდა, ასე ვთქვათ, დაისხოთ ცოტა ოდენობა და ის შეიზილოს, ზოგი იძახის, რომ არის ქიმიური ფანქარი იმის მეშვეობით. მინდა შეგახსენოთ, რომ თაფლის ნატურალობა, მისი სისუფთავე შესაძლებელია მხოლოდ ლაბორატორიული წესით. Სხვა შემთხვევაში ჩვენ არ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ თაფლი არის ნატურალური სუფთა. Რამე თუ დღეს სტანდარტები, მოქმედი სტანდარტები სხვადასხვა ქვეყნებში თითქმის იდენტურია, მხოლოდ მაჩვენებლები არის განსხვავებული და იკვლევენ მიახლოებით 38 პარამეტრზე. მოგეხსენებათ, რომ 38 პარამეტრი არ შეიძლება ვიღაც მომხმარებელმა ეს იცოდეს, როდესაც მას არავითარი საშუალება არ აქვს და არს ცოდნა, რომ განსაზღვროს. ამიტომ ჩვენ, მე კიდევ ერთხელ მინდა
davadasturo rom momkhomarebelma unda itsodes ras tsarmoadgens tapli da man unda moitkhovos shesabamisobis sertifikati შესაძლებელია კანონი არ ავალდებულებს ასე ვთქვათ როგორც გამყიდველს ასევე მიმწოდებელს მაგრამ თქვენი უფლება რჩება უფლებად და თუ თქვენ გინდათ რომ ნამდვილად დარწმუნებული იყოთ რას ყიდულობთ უნდა მოითხოვოთ ჩემი აზრით მოითხოვოთ შესაბამისობის სერტიფიკატი სადაც სადაც მითითებული არის კვლევის ოქმის შედეგები. Ამით მე დიასტაზურ რიცხვზე უკვე აღარ გავაგრძელებდი საუბარს, არამედ გადავიდოდი შემდეგ მაჩვენებელზე, პარამეტრზე, რომელიცაც ქვია გიდროოქსიმეტილ ფურფუროლი. Ეს არის დამაბინძურებელი ნივთიერება, რომელიც წარმოიქმნება პროდუქტში, საკვებ პროდუქტებში, მათ შორის თაფლშიც. Საკვებ პროდუქტები, როდესაც ინახება არასათანადოდ, ანუ არის დარღვევა შენახვის წესებისა, და ინახება ხანგრძლივი დროით, ან მაღალ ტემპერატურაზე დამუშავების დროს ეს პირობები აძლევს საბავს, რომ ამ პროდუქტში წარმოიქმნას თვისობრივად ეს პროდუქტი. Სტანდარტებით განისაზღვრება ორჯერ. Უფრო სწორად, პირველ რიგში ლაბორატორიული წესით ადგენენ მის თვისობრივ არსებობას ამა თუ იმ პროდუქტში. Ჩვენ კიდევ ვსაუბრებთ თაფლზე თაფლში, ხოლო შემდეგ უკვე სხვა მეთოდით ითვლება მისი ოდენობა. ოდენობა დადგენილია და ეს ოდენობა, როგორც სპეციალისტები, მეცნიერები ამბობენ, ის საშიში არ არის ჩვენი ორგანიზმისთვის, ხოლო ჭარბი, რა თქმა უნდა, წარმოადგენს საშიშროებას. ქიმიური თვალსაზრისით ეს არის შაქრების დაშლის შედეგი. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ თავარი შაქარი, უფრო სწორედ რთული შაქარს წარმოადგენს საქაროზა, რომელიც ფუტკრის მიერ ნექტრის დამუშავების პროცესში, რომელსაც ჰქვია, ამ პროცესს ჰქვია ფერმენტაცია, იშლება მარტივ შაქრებად, გლუკოზად და ფრუქტოზად, აქ ოქსიმეტილ ფურფუროლი წარმოიქმნება ზუსტად აი ამ შაქრების დეგიდროტაციას. წარმოიქმნება გლუკოზის ანგიდრიდი. ხანგრძლივით მოდამუშავებისას კი შესაძლებელია იმ პროცესში, პირველ ნაწილში, სცილდება პირველი ორი წყლის მოლეკულა, ხოლო შემდეგ ხანგრძლივი თბური დამუშავების პროცესში მესამე წყლის მოლეკულა და წარმოიქმნება ოქსიმეტილ ფურფუროლი, რომელიც შემდგომი გაცხელებისას შეიძლება დაიშალოს და გამოიწვიოს ნახშირწყლების ჩონჩხის ნგრევა, ჭიანჭველ მჟავისა და ლევულინის მჟავის წარმოქმნით, ანდა წარმოქმნის შეღებილ ნივთიერებებს. ახლა მარტივი ენით რომ ავხსნათ, არსებობს ტექნოლოგიური დამუშავების ერთ-ერთი ხერხი, თაფლის ტექნოლოგიური დამუშავების ერთ-ერთი ხერხი, რომელსაც ქვია პასტერიზაცია. Ანუ თუ სტანდარტულ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ საქმე გვაქვს თაფლის დამუშავებაზე, სამუშაო რეჟიმი, ტემპერატურა არის 37 გრადუსი,
pasteurizației zdros, ac șesazlebelia, ihoz gamuqenebuli, svadasva temperatura, svadasva droit. Da, es hteba mkholot im shemtkhovashi, rodesats tapli nedleuli ar shesamoeba იმ მოთხოვნებს, რომელიც განსაზღვრავს სტანდარტები. Ამიტომაც საწარმოში ხდება მისი პასტერიზირება. Პასტერიზირების დროს, ასე ვთქვათ, წარმოიქმნება, იშლება გლუკოზა და ფრუქტოზა. Თუ გლუკოზა და ფრუქტოზა იშლება, ესე იგი დიასტაზური რიცხვი უკვე დადის ნოლამდის. Da, წარმოიქმნება ოქსიმეთილ ფორფორორი. Ოქსიმეთილ ფორფორორი კი ჩვენ უკვე აღნიშნეთ, რომ ეს არის საწამლავი ჩვენი ორგანიზმისთვის. Ის არასასურველია, რომ მოხდეს ჩვენს ორგანიზმში. Ამიტომ ასეთი პარტია თაფლები, რომელიც დამუშავებული არის იმ ტექნოლოგიით, რასაც ქვია პასტერიზაცია, ესეთი თაფლი განკუთვნილია მხოლოდ საკონდიტრო წარმოებაში, სადაც უკვე სხვადასხვა ტექნოლოგიების გამოყენების მეშვეობით ეს პროდუქტი უკვე მუშავდება 120 გრადუსზე მეტი. Და 120 გრადუსზე მეტად თუ დამუშავდება ეს პასტერიზირებული თაფლი, იქ ოქსიმეთილ ფურფურორი უკვე იშლება და ის საშიშროებას ჩვენი ორგანიზმის არ წარმოადგენს. Glucozis gatsheleba jer itsveps shakris rogorc avghnishne dehidratatsias da shemdgem protsesebi romelits ase vtkvat gvatslebs sashuolebas vtkvat rom uprostorot mivademnot tvali rogor tsarmoikneba oksimetil purpurori. Oksimetil purpuroris arseboba sakve produktsebshi daushoebelia sasurveli ar aris. Შემდეგი მიზეზების გამო. Ფურანები, რომლებიც წარმოიქმნება ამ დროს, წარმოადგენენ საწამლავს. Დიდი დოზა იწევს კრუნჩხვებს, პატარა დოზა კი უარყოფითად მოქმედებს ჩვენ ნერვიულ სისტემაზე. ეს მარტივი და კომპლექსური ნაერთებია, რომელთაც ადამიანის ორგანიზმი მეტაბოლირებას ვერ ახდენს, რაც თავისთავად ხდება მათი დაგროვება ღვიძლში. Და იწვევს ორგანიზმის ბიოქიმიური პროცესების მოშლას. Მაქსიმალური რაოდენობა oksimetil purpuroris uprosorot maksimaluri shemadgenleba oksimetil purpuroris svadasva produktebshi gasazghulia standardebit sasurtato produktebis ziritadat magal invertirebul siropebshi arunda aghemotebs 100 mg 1 litr produktze saertoshoriso dokumenti romesats ქია კოდექს სტან ალიმენტარიუსი თაფლში, შაქრებში, კაკაო პროდუქტებში და შოკოლადში განსაზღვრავს ოქსიმეთილ ფურფუროსის ოდენობას. თაფლში მიღებულია და ეს აღნიშნული არის საქართველოს მოქმედ თაფლის შესახებ ტექნიკურ რეგლამენტში, რომ ოქსიმეთილ ფურფუროსის ოდენობა არ უნდა აღემატებოდეს 40 მილიგრამ 1 კილოგრამ პროდუქტში. Მე უკვე აღნიშნე, რომ ეს პროდუქტი საშიშია, როდესაც ის ასე ვთქვათ არსებობს თაფლში, მაგრამ დამაწყნარებელია ის, რომ დადებითი მხარე რომ განვიხილოთ, არის ის, რომ ოქსიმეთილ ფურფურორი მიქონდებარება დაშლოს, თუ ეს პროდუქტი იქნება დამუშავებული 120 გრადუსზე, ანუ გამოყენებული იქნება საკონდიტროში. Ოქსიმეთილ ფურფურორი ბევრმა მომხმარებელმა არ იცის, რას წარმოადგენს, ასევე ჩვენმა მეფუტკრემ, რომელიც დაკავებული არის თაფლის წარმოებით, მომხმარებელობაში მაქვს პირველადი წარმოება,
Da, is ușeps bev șestomeps. Șestomeps, odisac, is sau câte sunt produs, velic, șestazlebeli, knez gamovene, boli, rogur, sampor, nu tase sa kvebat, abinzureps, tavisi, aset kvat, ucodina robit. Ured, odisac, zogadat, sa zogaduje bași, da, kindre boli, aris, aseti, musa zreba, რომ თაფლი რომელიც მაცკანისა და კრისტალიზაცია ეს თაფლი არ წარმოადგენს ამ პროდუქტის სახეს ის განიხილება როგორც ფალსიფიცირებული მინდა გითხრათ რომ ეს ცრუმოსაზრება ზუსტად კრისტალიზაცია ამ თუ იმ სახეობის თაფლის garda acațiisa da țablisa, zustat cristalizația, metrolepsimaze, vom să acum gocșuen, naturalul tapta. Schasa chitrie, is subta, tu aralis subta. Hvela tapli cristal deba, ideul tălgavim mereb acațiisa da țablis, da, es cristalizația, aris bune privi procesi, romelis mim din areops, ასე ვთქვათ, შენახვის პროცესში. Მთავარი არის, რომ ეს პროდუქტი ინახებოდეს სათანადო ჭურჭელში და სათანადო ტექნოლოგიების დაცვის მეშვეობით, სათანადო სათავსოში. Ამ შემთხვევაში, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ყველა თაფლი კრისტალდება სხვადასხვა ვადებში. Დაბალი ტემპერატურა შენახვის პროცესში ხელს უწყობს ამ კრისტალიზაციას. Და კრისტალიზაცია შეიძლება იყოს ასე ვთქვათ კონისებრი, ეს მეტყველებს მის მაღალ ხარისხზე და ასეთი თაფლი ყოველთვის ძვირადღირებულია ყოველ შემთხვევაში ევროპაში. Da, aris mshvili kristalizatsia. Aset miekutneba tsatskhis tapli, romelits upro mshvili kristalizatsia khteba misi, anu konisebri araris, araris tsvili kristalebi, aramet mshvili kristalebia. Kemuluri tvisebebi ar itsvleba პირიქით, ზოგიერთი მეცნიერი აღნიშნავს, რომ მაგალითად დაკრისტალებული თაფლი, უფრო სწორად თაფლი, ალპური ზონის თაფლი, რომელიც ძალიან სწრაფად კრისტალდება, ის ექვსი თვის შემდეგ უფრო სხვა გემონურ თვისებებს იძენს. Ასეთივე მოსაზრება არსებობს გაზაფხულის მაისის თაფლზე. Კრისტალიზაცია შესაძლებელია მოხდეს ფალსიფიცირებულ თაფლშიც. Ასეთი სიტყვა კრისტალიზაცია, ეს არის ასე ვთქვათ მეცნიერულად ასე ქვია ამ პროცესს, ხოლო საზოგადოებაში გავრცელებული არის სიტყვა დაშაქრება. Ai zustat, rodesat șacris seropi, are zgamoche nebuli putcris sacrebat, putcari agatepsi, igive procese, igive, aset cuat, iseve amușaveps, aset cuat sirops, rogurc nectars, igive procese bimim dinareops, და კრისტალ შაქრდება. Ამ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ სიტყვა შაქრდება და ასეთი თაფლი, დაშაქრებული თაფლი, რაც უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო ასე ვთქვათ, ის მაგრდება. Ის რასაც ჩვენ ვერ ვიტყოდით ნატურალური თაფლის კრისტალიზაციის პროცესის შემდეგ, რამდენი ხანის არ უნდა იყოს შენახული ასეთი თაფლი ნატურალური სათანადო ჭურჭელში, ის ყოველთვის იქნება უფრო ნაზი,
ის ადვილად შესაძლებელია მოვიღოთ დანით, კოვზით, წავისვათ, ასე ვთქვათ, კარაქივით პურზე, ან და კიდევ გავაკეთოთ საუკეთესო პროდუქტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლო არის მათ შორის ბავშვებისთვის, უბრალოდ პირველ რიგში ბავშვებისთვის. ეს არის ერთი წილი თაფლი, ერთი წილი კარგი ხარისხის კარაქი და ცოტა დარიჩინიც. ის ზენს მას ძალიან აუმჯობესებს არომატს და ძალიან მიმზიდველს ხდის და რა თქმა უნდა სასარგებლოც არის. კრისტალიზაცია არ შეიძლება მიმდინარეობდეს ისეთ ჭურჭელში, რომელიც არ შეიძლება იქნას გამოყენებული შენახვის პროცესში. მე სიმართლე გითხრათ, თლათ ვერ ვენდობი იმ ჭურჭელს, რომელიც წარმოგდენილი არის დღეს საქართველოს ბაზარზე. კი გვეუბნებიან ჩვენ, რომ ეს არის სასურსათო და ის საშიშვლებას არ წარმოადგენს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დღეს უკვე საქართველოში შესაძლებელია, უკვე არის ის საშუალება, რომ მეფუტკრეებმა, რომლებიც პირველად დაწარმოებენ ამ პროდუქტს, შეინახონ ისეთ ჭურჭელში, რომელიც, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს მისი ხარისხის შენარჩუნებას და აი ეს პროცესები, რომელიც მიმდინარეობს, სხვა რაღაც ქიმიურ გემოს ან სუნს არ მიიღებს ჭურჭლისგან. აი ჩვენ როდესაც ვისაუბრებთ მჟავურ რიცხვზე, ეს ზუსტად მნიშვნელოვანია და დღეს საერთაშორისო აღიარებული არის აპიმონდის მიერ, რომ თაფლი არ უნდა იყოს, არ არის სასურველი, რომ იყოს შენახული ალუმინის ჭურჭელში, იმიტომ რომ ის მჟავური რიცხვის მაღალი ოდენობის შემცველი პროდუქტი შესაძლებელია რეაქციაში შევიდეს ამ ალუმინთან, მაშინ როდესაც საუბარი არის, რომ მისი ხუფი არაგერმეტულად იხუფება ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს მოძველებული არის ეს ჭურჭელი, რომელსაც დღესაც ხმარობენ მეფუტკრეები. გარდა ამისა სათანადო ტემპერატურა არ არის იქ და გარდა ყველაზე მთავარი არის კიდევ ის, რომ ის თაფლი, რომელიც არის ჩასხმული ამ ჭურჭელში, არ არის გამოკვლეული. არიციან რა რაოდენობის შეესაბამება თუ არა უბრალოდ სტანდარტების მოთხოვნებს მჟავური რიცხვი, შეესაბამება თუ არა წყლის მასიური წილი, რომელიც უნდა იყოს 18 და არა 25 და 30. მე ერთხელ აღნიშნე, რომ ასე ვთქვათ, ინტერნეტ სივრცეში მე ამ წავიკითხე ასეთი რეკლამა, რომ იყიდის ვინმე მეფუტკრე და ამბობს, რომ ერთი ლიტრი ღირს რაღაცა ფასი, არ მახსოვს, და იქვე უწერია, რომ ერთი ლიტრი თურმე არის 1 კილოგრამი და 350 გრამი. თუ ჩვენ ამას, ამ ციფს გამოვიყენებთ და ჩავხედავთ სტანდარტების მოთხოვნებს, ჩვენ დავინახავთ, რომ 1 კილოგრამი და 350 გრამი წყლის მასიური წილი აქ უნდა იყოს 30 ერთეულზე მეტი. დამეთახმებით, რომ ეს დაუშვებელია ასეთი. მე დავინახე ერთი რამ, რომ ამ ბატონმა არ იცის, რომ ხვედრითი წონა მსოფლიოში აღიარებული არის სხვადასხვა თაფლებში, სხვადასხვა არის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდად განსხვავება არ არის, მაგრამ არის და ის საშუალოდ აღიარებული არის 1:52 - 1:53. ამიტომ წყლის მასიური წილის არსებობა კრისტალიზაციის დროს,
მჟაური რიცხვის არსებობა მაღალი. Ან კრისტალიზაციის დროს ან უბრალოდ შენახვის პროცესებში ის ასე ვთქვათ ეს პროდუქტი არაადეკვატურ ასე ვთქვათ თვისებებს იძენს და ის მთლად სასარგებლო არ არის ჩვენი ორგანიზმისთვის. Შემდეგ გადაცემაში მე მინდა ვისაუბრო ასე ვთქვათ მჟავიანობაზე და საქაროზაზე. Საქაროზა ჩვენ უკვე აღნიშნეთ, ეს არის რთული შაქარი და ამ რთული შაქრის დაშლის პროცესში წარმოიქმნება რედუცირებული და ის სრულად არ იშლება და იქ რჩება კიდევ რაღაც ნაწილი, რომელიც სტანდარტებით განსაზღვრული არის. ამაზე ვისაუბრებ შემდეგ გადაცემაში. ეხლა კი დაგემშვიდობებით. შეკითხების შემთხვევაში შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონზე, რომელიც მითითებული არის ეკრანზე. გვიყურეთ ყოველ ოთხ შაბათს საღამოს 10 საათზე. ეხლა დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. მადლობთ ყურადღებისთვის.